ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ზარი იყო დღეს სქესობრივ განათლებასთან დაკავშირებით, სამწუხაროდ მორიდებულად ეთერში ერიდებოდათ ლაპარაკი, მაგრამ ნუ რას იზავ, საინტერესო იყო მაინც თქვენი ზარები, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ დაგვირეკეთ და აქ უბრალოდ იმისათვის, რომ ოდნავ გადაუხვიოთ და ისტორიულ რაკურსში გამიხილოთ ეს. საიდან გამოვედით? საიდან მოდის ჩვენი ტაბუები? კეთილი, შეგვიძლია. მოკლედ, ინტერნეტში ცხადია მოიძებნება ყველაფერი, მათ შორის მოიძებნება 1984 წლის რედაქციით საბჭოთა კავშირის პერიოდში გამოცემული კოდექსი. ეს არის სექსუალური ქცევის კოდექსი და პრინციპში იმ პრობლემებზე, როდესაც ვლაპარაკობთ, რაც დღესაც უხებს საზოგადოებას, გარკვეული ისტორიული რაკურსიც მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ თავისი საფუძველი ყველაფერს აქვს. ერთგვარი საინტერესო ამბავი არის ეს სექსუალური ქცევის კოდექსი, სადაც დღეს, ანუ 2015 წელს, მცხოვრები ადამიანისთვის ცოტა წარმოუდგენელი პუნქტები არის გაწერილი, თუმცა საინტერესოა, როგორ მუშაობდა ამ პერიოდში საბჭოთა აგიტაცია. მაგალითად, კოდექსში წარმოდგენილია, რა წესებს უნდა დაემორჩილონ საბჭოთა კავშირის მოქალაქეები. სერგია ჩვენებს ჩვენ მულს. მუხლი პირველი არის ის, რომ პროლეტარიატ შორის სქესობრივი ცხოვრება ადრეულ ასაკში არ უნდა დაიწყოს, რაც პრინციპში გონივრული რჩევაა. მუხლი მეორე არის ის, რომ აუცილებელია ქორწინებამდე სქესობრივი მოთხოვნილებების შეკავება, ქორწინება კი სოციალურ და ბიოლოგიურ მომწიფების პერიოდში 20-25 წლის ასაკშია დასაშვები. მუხლი მესამე, სქესობრივი კავშირი მხოლოდ სიყვარულის ობიექტის მიმართ მრავალმხრივ სიმპათიებისა და მიჩვევის დასკვნითი ნაწილია. როგორც ხედავთ, სიყვარულზე საუბარი არ არის. მუხლი მეოთხე, სასიყვარულო აქტი მოცემულ მომენტში წყვილს შორის არსებული სიღრმისეული და რთული განცდების დაბოლოება. მუხლი მეხუთე, სქესობრივი აქტი ხშირად არ უნდა მეორდებოდეს. მუხლი მეექვსე, სქესობრივი ობიექტის ინტენსივობა არ არის. მე მგონი ეს ცნება ამ კოდექსის შემქმნელებს არ დაუფიქრებულან ამაზე. მუხლი მეექვსე, სქესობრივი ობიექტების ხშირი ცვლა დაუშვებელია, რაც შეიძლება ნაკლები მრავალფეროვნება. მუხლი მეშვიდე, სიყვარული უნდა იყოს მონოგამიური. მუხლი მერვე, ყოველი სქესობრივი აქტისას გახსოვდეთ, რომ შეიძლება ბავშვი გაგიჩნდეთ. საერთოდ ამ დროს იფიქრეთ შთამომავლობაზე. მუხლი მეცხრე, სქესობრივი ობიექტის შერჩევა კლასობრივი რევოლუციის თანახმად პროლეტარიატისთვის დამახასიათებელი მიზანდასახულობით უნდა მოხდეს. მუხლი მეათე, ეს ძალიან რთულია. ანუ შენივე კლასიდან უნდა ყოფილიყო, ანუ პროლეტარიატიდან უნდა ყოფილიყო? კი, პროლეტარიატიდან უნდა ყოფილიყო და ანუ მიზანიც, როგორც ანუ კაპიტალი, ბურჟუა არ უნდა ყოფილიყო, არისტოკრატი არ უნდა ყოფილიყო, ალბათ ამას გულისხმობდა, ხო? და როგორც წინა პუნქტში იყო საუბარი, ფიქრეთ შთამომავლობაზე, ანუ მიზანდასახულობით უნდა მოხდეს, როგორც ჩანს, პროლეტარიატის გამრავლება უნდა ყოფილიყო ამ ობიექტის შერჩევის მთავარი მიზანი. მუხლი მეათე, სასიყვარულო ურთიერთობაში არ უნდა იქნას გამოყენებული ფლირტი, თავის მოწონება, კეკლუცობა და სქესობრივი მოხიბლის სხვა ხერხები. მუხლი მე-11 არის ძალიან საინტერესო და გულისხმობს შემდეგს: დაუშვებელია ეჭვიანობა. მუხლი მე-12, აქ უკვე შემოდის ისევ პარტიის ინტერესები და კლასობრივი ამბები: კლასს შეუძლია ჩაერთოს თავისი წევრების სქესობრივ ცხოვრებაში. რევოლუციის ინტერესების სასარგებლოდ ყველაფერი სქესობრივი კლასობრივს უნდა დაემორჩილოს. ამ უკანას ეს უკანასკნელი მას ხელს არაფერში შეუშლის, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, მაშინ ესე ეგონათ, პირიქით ყოველმხრივ დაემხმარება. ეს იყო ესეთი საინტერესო ისტორიული რაკურსი, ჩვენ კიდე გვაქვს მასალები, მაგალითად სამსახურიდან დაბრუნებული მეუღლის დახვედრის წესი, ამას ხვალისთვის შემოვინახავთ, იმიტომ რომ ტიტრებს ხედავ ქვემოთ. მეგობრებო, ხვალინდელი დღის ანონსი უნდა გავაკეთოთ. ხვალ ჩვენ ვისაუბრებთ სათხილამურო სეზონის ნელ-ნელა წასვლაზე, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით. რა ხდება კიდევ სათხილამურო ტრასებზე? სხვათა შორის დღეს გვითხრეს, რომ დღეს ხალხი თურმე სრიალობდა კიდევ ქალაქგარეთ, ბეთანიაშიც კი, ასე რომ შეიძლება სეზონი თავიდან იწყება. რაიც თავდა მაგალითად კეთილი და ესე იგი სამარხო ფუფუნება არის ჩვენი შემდეგი თემა, ძალიან საინტერესო თემაა, მე ვფიქრობ. მარხვის ბოლო კვირაა და გადავწყვიტეთ გარკვეული ყურადღება დავუთმოთ სამარხო პროდუქციას და ზოგადად მარხვის არს, როგორც ესეც.